იცოდით, რომ ერთ გადაწყვეტილებას შეუძლია თვეში ასობით ლარის დაზოგვა? ნებისმიერ წარმოებაში ელექტროენერგია ყველაზე დიდი ხარჯია, განსაკუთრებით მაშინ, როცა დაწნეხილი ჰაერის სისტემა უწყვეტ რეჟიმში მუშაობს. სიხშირული გარდამქნერით აღჭურვილი კომპრესორი კი ავტომატურად არეგულირებს ძრავის ბრუნვას და ზუსტად იმდენ ენერგიას მოიხმარს, რამდენიც მოცემულ დროს გესაჭიროებათ. გარდა ამისა, სიხშირული გარდამქნერით აღჭურვილი კომპრესორი გაშვებისას გამორიცხავს ეგრეთ წოდებულ პიკურ დატვირთვებს, რომელიც იცავს თქვენს ელექტროხაზს დაზიანებისგან და აგრეთვე ზოგავს ენერგიას. შედეგად თქვენი ხარჯი 30-დან 40-მდე, ხანდახან კი 50%-ამდე მცირდება. ავიღოთ საშუალო საწარმო. ვთქვათ, მათ უდგათ 37 კილოვატიანი სიხშირული გარდამქნერის მქონე კომპრესორი. თუ ეს კომპრესორი 365 დღის განმავლობაში მუშაობს 12 საათი დღეში და იმას გავითვალისწინებთ, რომ დენის ფასი არის დაახლოებით 30 თეთრი კილოვატ-საათზე, სიხშირული კომპრესორი 35%-ამდე დენს ზოგავს, გამოდის თვეში დაზოგილი თანხა წარმოადგენს დაახლოებით 720 ლარს, რაც წლიურად დაგიზოგავთ 8500 ლარამდე. შეგიძლიათ პირადად მობრძანდეთ ჩვენს შოურუმში, ადგილზე ნახოთ კომპრესორები, მიიღოთ დეტალური კონსულტაცია და მომენტალურად შეიძინოთ ის. და რაც მთავარია, ჩვენი გუნდი თქვენს გვერდით იქნება ყველა ეტაპზე. ნებისმიერ დროს მზად ვიქნებით, რომ თან გადაგყვეთ. გახსოვდეთ, ეს არის თქვენი საწარმოს მომგებიანი პარტნიორი. გვესტუმრეთ, ერთად გამოვთვალოთ პოტენციური დანაზოგი.